განხილოთ რამდენიმე ტიპიური შინაარსი seizmrebis, რომელიც ძალიან დიდ რაოდენობას ადამიანების ე seizmრება და შევეცადოთ ჩავიხედოთ იმ მეშიში, რომელსაც ქვეცნობიერი გვიგზავნის ამ ტიპის შინაარსების მეშვეობით. პირველი კატეგორია сизмревис есть арис сизмари, садат садгатс икаргеба адамяни да эс შეიძლება იყოს дакарква, трэши дакарква, гарквау, а, калакши, калаки შეიძლება იყოს уцхо анпирики ძალიან нацნობი, эс შეიძლება იყოს шинарсები, садат არის лабиринти, რომელშიც адамი дадис да ვერ პაულობს, გასასვლელს და ам шинарсების მეშვეობით. ჩვენი ქვეწნობიერი არ ნახobs ჩვენ იმეს რომ ადამიანი იმყოფება ემოციური ჭიხის მდგომარეობაში. ადამიანი არის გადაძაბული და მას სას Strafot ჭირდება, დასვენება და გადაцვეთილების მიღება. მაშინ როდესაც თქვენს ცხოვრებაში ამ პრობლემას გადაწყვეტ, მსგავსი შინარსის ზმრები შეჭდება. მეორე ჯგუფის ზიზმრების ეს არის ზიზმრები, სადაც სადღაც აგვიანდება ადამიანს. ადამიანი აგვიანებს ავტობუსზე, აგვიანებს შეხვეძრაზე, აგვიანდება მატარებელზე თვითფრინავზე ის მირბის და ბოლოს წამს ხდება რომ დააგვიანდა. მსგავსი ტიპის ზიზმრაგში ხშირად ჩადებულია ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ადამიანმა რაღაცა არ გააკეთა, რაღაცა შანსი გამოუშვა ხელიდან და ზუსტად ماشინ ქვეცნობიერი ადამიანს უგზავნის მსგავსი ტიპის შინაარსებს. თუკი თქვენ გესიმრებათ ზიზმრები, სადაც სადღაც გაგვიანდებათ, დაფიქრდით რა გამოტოვეთ თქვენს ცხოვრებაში. შეიძლება ეს იყოს სხვა პროფესიის არჩევა. ან ეს იყოს სხვა ქვეყანაში გადასვასაც ხოვებლად და ზუსტად ამას განიცდით თქვენი ქვეცნობიერი და ამ ტიპის შინაარსების მეშვეობით ამ ინფორმაციას, ამ მესიჯს გიგზავნით. შემდეგი კატეგორია, სიზმრების ეს არის ავტოсаგზაო შემთხვევები. ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა შინაარსის მქონე სიზმრები, სადაც თქვენ ხართ საჭესთან ან შეიძლება სხვა იყოს საჭესთან და თქვენ გორძეიჭდეთ მაგრამ მთავარი გზავნილი ამ სიზმრების მეშვეობით რომელსაც გვიგზავნის ჩვენი ქვეცნობიერი ეს არის ის რომ თქვენ კარგავთ საკუთარი ცხოვრების ან საკუთარი თავის მართვას. რაღაცა თქვენ ცხოვრებაში მიმდინარეობს, ისე რომ თქვენ ვერ მართავთ მოვლენებს და ზუსტად ამ დროს ადამიანებს ხშირად ესიზმრებათ ავტოსაგზაო შემთხვევები და შემთხვევები, სადაც ისინი ვერ მართავენ სატრანსპორტო საშუალებებს. აა შემდეგი კატეგორია სიზმრების ეს არის ჩაჭრის მქონე სიუჟეტები. ეს შეიძლება იყოს ჩაჭრა გამოცდაზე, შეიძლება იყოს გამოცდის ვერ ჩაბარება, სხვადასხვა მიზეზის გამო და მსგავსი სიზმრები თუ აბიტურიენტებს ან სტუდენტებს ესიზმრებათ. ეს მეტყველებს მათ შიშზე გამოცდის არ ჩაბარების ან გამოცდებთან დაკავშირებულ შფოთვაზე, თუმცა თუ მსგავსი შინაარსის სიზმრები ესიზმრებათ ადამიანებს, რომლებიც ძალიან შორს არიან სტუდენტ თური ცხოვრებისგან და უკვე ცხოვრებისეული გამოცდები აქვს ჩასაბარებელი. ამ შემთხვევაში ჩვენ ვვარაუდობთ, რომ ქვეცნობიერი ადამიანს ანიშნებს, რომ მას აკლია საკუთარი ცხოვრების კონტროლი და ის გრძნობს, რომ მის ცხოვრებაში ვიღაცა ან რაღაცა აკონტროლებს. რაღაცა მოვლენები, ვიღაცა ადამიანები და ამ შემთხვევაში ადამიანს აქვს diskomforti და რა თქმა უნდა, სიზმრებში ეს შეიძლება გამოვლინდეს როგორც მაგალითად, კალმის დაკარგვა, ან კონსპექტის დაკარგვა, ან ცდელობა გამოცდის ჩაბარების და ხმის დაკარგვა. ან მაგალითად საგამოცდაოთახის ძებნა, რომელსაც ვერ პოულობს და ასე შემდეგ. ეს მიუთითებს იმაზე, რომ ადამიანი მუდმიvad სხვა გარემოებების, ან სხვა ადამიანების ზეგავლენის ქვეშ იმყოფება და ამას განიცდის. შემდეგი კატეგორია სიზმრების, ეს არის სიზმრები, სადაც ადამიანებიcargarვენ კბილებს. კბილი ამოიღო ან დაცვიუ და კბილების სხვადასხვა სიზმრები згавси шина арсит. К빌ები, эс арис агрессиис символода к빌ების дакарква, ჩვენ შემთხვევაში შეიძლება იყოს განხილული როგორც გარკვეული агрессии ვერ გამოვლენის ან არ გამოვლენის სიმბოლო. შესაბამისად, თუ ადამიანის სიზმარში қарგავს კ빌ებს, савараудот квечнобиэри карнахობს манс, რომ ის ვერ გრძნობთ თავს უსაფრთხოდ, მას აქვს საფრთხის განცდა, რომელსაც ვერერევა, ეს შეიძლება იყოს განძის შეში შე შეიძლება იყოს კონფლიქტის შეში, და მსგავს სიტუაციებში ჩვენ გვესიღმრება კბილების დაკარგვა, კბილების ამოღება. და კიდევ ერთი ხშირად დაсызმრებული კატეგორია, ეს არის ვარდნის ან ჩაძირვის შინაარსის მქონე სიზმრები. ადამიან შეიძლება სიზმრებოდეს, რომ ის უბრალოდ ვარდება, ან ვარდება მაღალი შენობიდან, ან იძირება ღრმა წყალში და ყველა ამ შინაარსში ჩვენი ქვეცნობიერი ყველაზე ხშირად დებს ინფორმაციას ადამიანის უმწეობის ან შეცდომის დაშვების შიშის შესახება თუკი თქვენ ხშირად გესისმრებათ მსგავსი შინაარსის მქონე seizmrebi და ფიქრდით რამდენად გაქვთ თქვენ შეცდომის დაშვების შიში და იქნებ დროა იმუშაოთ ამ საკითხზე და გადახვიდეთ შემდეგ დონეზე განვითარების, სადაც შეცდომის დაშვება იქნება დასაშვები და მისაღები თქვენთვის. თუ თქვენთვის ეს ვიდეო აღმოჩნდა საინტერესო და სასარგებლო, გთხოვთ დაალაიქოთ და მომწეროთ კომენტარებში. ამ შემთხვევაში მე კიდევ ერთ ვიდეოს ჩავწერ, სადაც სხვა სიზმრებს განვიხილავთ და სხვა სახის შინაარსებს შევეხებით. დღეს კი გემშვიდობებით და მადლობას გიხდით ყურადღებისთვის.